დუბაიში საერთაშორისო თანამედროვე ხელოვნების დაჯილდოების ცერემონიალი Global Art Awards-ი გაიმართება. ქართველი დიზაინერების დემნა და გურამ გვასალიების ბრენდზე Financial Times-მა სტატია გამოაქვეყნა. ამერიკაში ჯორჯიას შტატში სამართალდამცავებმა 21 წლის სტუდენტი ჯორჯიას ტექნიკური ინსტიტუტის LGBT თემის უფლებათა დამცველი ალიანსის პრეზიდენტი სკოტ შულცი მოკლეს. სამშაბათი 19 სექტემბერი აქტიური დილა TV პირველზე და სასარგებლო მამოტივირებელი თემები სამუშაო დღის საწყისისთვის რა ხდება საქართველოსა და მსოფლიოში. წელს Emmy 2017-ის დაჯილდოებაზე ნომინაციაში საუკეთესო მსახიობი ქალი მინისერიალში ან სატელევიზიო ფილმში ნიკოლ კიდმანმა გაიმარჯვა. ეს ნიკოლის კარიერის მანძილზე პირველი Emmy-ა, რომელიც მას Big Little Lies-მა მოუტანა. სერიალში დიდი პატარა ტყუილები ნიკოლის პერსონაჟი სელესტი ბედნიერი და წარმატებული ქალი ჩანს ერთი შეხედვით სრულყოფილი ცხოვრებით, მაგრამ ის ოჯახში ძალადობის მსხვერპლია. ნიკოლმა ჯილდო თავის ქმარს მომღერალს ქით ურბანს და შვილებს მიუძღვნა და ოჯახში ძალადობის თემაზე ისაუბრა. მეც როგორც სელესტი ვარ დედა და ცოლი, მყავს ორი პატარა გოგო, სანი და ფეიზი და ჩემი ძვირფასი ქმარი კიტი. მე სწორედ მათ ვთხოვ დახმარებას ამ გზაზე, მათი მხარდაჭერა და ის მსხვერპლი, რისი გაღებაც უწევთ, ძალიან ბევრს ნიშნავს. ამ ჯილდოს თქვენ გიძღვნით, მინდა რომ ეს ჩემი პატარა გოგონების თაროზე იდოს და როდესაც მას შეხედავენ, გაიფიქრონ რომ ესაა მიზეზი, რატომ არ იყო ხოლმე დედა მათ გვერდით ძილის წინ, მაგრამ მათ ასევე მინდა იცოდნენ, რომ ხანდახან როლების შანსს გაძლევენ უფრო დიდი სათქმელი გადასცემ მსოფლიოს. ჩვენ მზის სინათლეზე გამოვიტანეთ ოჯახში ძალადობის თემა. ეს საშინელი ფარული დაავადებაა და ჩვენ შორის იმაზე მეტად არსებობს, ვიდრე ამას ვაცნობიერებთ. ის სავსეა სივრცხვლითა და საიდუმლოებებით და თქვენ, ვინც ამ ჯილდოთ იმაღიარეთ, ეს თემა კიდევ უფრო წინ წამოსწიეთ. ასე რომ მადლობა დიდი. მადლობა ქეცვიხი თქვენს წინაშე. ეს იყო ნიკოლ კიდმანი ქალების ნარატივის არეალში დროა დღევანდელი გადაცემის სტუმრების ვინაობის გამხელის შემდეგ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს გადავხედოთ და გველოდით. მორიგი ნარატივი და სტუმრები სამშაბათის გადაცემაში. საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტი ეკატერინე მაისურაძე და თამარ გოგოშიძე, თესუს ფსიქოლოგიისა და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანი, პროფესორი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. 11 ნოემბერს დუბაიში საერთაშორისო თანამედროვე ხელოვნების დაჯილდოების ცერემონიალი Global Art Awards იმართება. დაჯილდოება მიზნად ისახავს მსოფლიო მასშტაბით თანამედროვე არტისტების მიღწევების დაფასება, აღიარებას და არტ სცენაზე მათთან თანამშრომლობის ხელშეწყობას. სპონსორთა შორის არიან Wall Street Journal, კატარი და Armani ჰოტელი. სწორედ ამ სივრცეში ქართული სახელი და გვარი ლევან სონღულაშვილი გაიჟღერებს. წელს პირველი ფართომასშტაბიანი Global Art Awards-ი გაიმართება, როგორც უკვე აღნიშნეთ, დუბაის ცენტრში, ბურჯ ხალიფაში. ჟიურის წევრებს შეადგენენ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პატივცემული ხელოვნების კრიტიკოსები, ხელოვანები, კოლექციონერები, გალერისტები, ხელოვანების მეწარმეები და შუა აღმოსავლეთის ხელოვნების კოლექციონერთა ასოციაციის წევრები. წარმატებები ცხადია. ქართველი დიზაინერების დემნა და გურამ გვასალიების ბრენდზე Wetmans-ზე Financial Times-მა სტატია გამოაქვეყნა სახელწოდებით Wetmans გურამ გვასალიას სახარება. Wetmans დიზაინერებმა ძმებმა, როგორც უკვე აღნიშნეთ, 2014 წელს დააფუძნეს ბრიტანულ გამოცემას გურამ გვასალია მოდის სამყაროში არსებულ გამოწვევებზე და თავად ბრენდზეც უამბო. Wetmans თავიდანვე ჰქონდა ნათელი ხედვა, როგორი ბრენდი უნდა ყოფილიყო, ისტორიულად ბრენდები ქმნიდნენ ტანსაცმელს, ხოლო მომხმარებელი მას ყიდულობდა. ახლა ვითარება შეიცვალა, დღეს ქმნიან ტანსაცმელს პოდიუმისთვის, ხოლო ყიდიან პარფიუმერიასა და საფულეებს duty free მაღაზიებში, ამბობენ ისინი. ისინი ნელ-ნელა კლავენ საკუთარ ბრენდებს უეცარი მოგების მიღების გამო, როდესაც ამბობენ, რომ Wetmans არ ემორჩილება წესებს და არის დესტრუქციული, ეს არ არის Wetmans-ის შეფასება, ეს არის მოდის დღევანდელი მდგომარეობის შეფასება, აცხადებს გურამ გვასალია, რომელმაც ასევე FT-ის მოდის ინდუსტრიაში არსებულ პრობლემებზეც ისაუბრა, სხვა შორის გაყიდვებსა და ბიზნესის კეთების მისეულ ხედვასაც პარალელურად. პარალელური მარკეტინგი ერთ-ერთი ყველაზე ბინძური საიდუმლოა მოდის ინდუსტრიის და მას ნელ-ნელა უფრო მეტი და მეტი ძვირადღირებული ბრენდი იყენებს. იმის მაგივრად, რომ წარმოებული პროდუქცია პირდაპირ გზით გაყიდონ ფულს უხდიან შუამავალ გადამყიდველებს, რომლებიც პროდუქციის დიდ ნაწილს საშინელ მაღაზიებში ყიდიან. ბრენდებმა შესანიშნავად იციან პარალელური მარკეტინგის შესახებ, თუმცა გაყიდვების ზრდის გამო თვალს ხუჭავენ, ამბობს Wetmans-ის გენერალური დირექტორი. შეგახსენებთ,
მოგესალმეთ, რომ ვეთმენცის კრეატიულმა დირექტორმა დემნაგვასალიამ 2017 წლის მარტში CFDA-ს, ანუ ამერიკის მოდის დიზაინერების საბჭოს ჯილდო მიიღო, აღნიშნულ პრიზს ხშირად მოდის ოსკარსაც უწოდებენ. გვასალია ასევე ცნობილი ესპანური მოდის სახლის ბალენსიაგას კრეატიული დირექტორი გახლავთ. ესეც არაერთხელ გაგვიხილავს ქალების ნარატივში. რესპუბლიკური პარტია აცხადებს, რომ იმ პირობებში, როდესაც საქართველოში გეი წყვილებს შორის ქორწინება კონსტიტუციურად იკრძალება, LGBT ადამიანების თანაცხოვრება სახელმწიფომ კანონმდებლობაში სამოქალაქო პარტნიორობის განსაზღვრით უნდა დაარეგულიროს. შესაბამისი პოლიტიკის დოკუმენტი რესპუბლიკელებმა არასამთავრობო ორგანიზაცია ლიბერალურ ხაზთან ერთად შეიმუშავეს, როგორც პარტიაში ამბობენ, პოლიტიკის დოკუმენტის კანონპროექტად გარდაქმნა მიმდინარეობს და მისი პრეზენტაციაც მალე მოხდება. დოკუმენტის თანახმად, როდესაც ქალი და კაცი ქმნიან ოჯახს და მას იურიდიულად აფორმებენ, ისინი საოჯახო სამართლით დაცული სუბიექტები ხდებიან, რაც ერთნაირსხესიანი წყვილების შემთხვევაში არ ხდება. ანუ გეი წყვილისთვის, რომელიც დიდი ხანია ერთად ცხოვრობს და საერთო მეურნეობა აქვს, ქონებრივი უფლებები საქართველოს სახელმწიფო სამართლებრივ სივრცეში არ არსებობს. რუსეთი, უკრაინა, საქართველო ეს ის მარშრუტია, რომელიც 1947 წელს ფოტოსააგენტო მაგნუმის დამაარსებელმა რობერტ კაპამ გაიარა და მაშინდელი ცხოვრება საკუთარ ფოტოობიექტივში ასახა. ფოტოგრაფს სურდა, რომ ერთი ქვეყნის წყობის გავლენაში მოქცეული სამი სხვადასხვა ერის კულტურა და დამახასიათებლები აესახა. 70 წლის შემდეგ ორი განსხვავებული ეპოქა და ორთვიანი მოგზაურობის ამსახველი კადრები ერთ საგამოფენო სივრცეში იყრის თავს. კოლექცია ათეული წლების წინაც და ახლაც ფოტოსააგენტო მაგნუმს უკავშირდება, გზა, რომელიც გასულ საუკუნეში რობერტ კაპამ განვლო, ახლა თომას დორჟაკმა გაიარა. პირველ შემთხვევაში ფოტოგრაფის მეგზური ამერიკელი მწერალ ჯონ სტაინბეკი იყო, ახლა კი ფოტოხელოვანთან ერთად მოგზაურობა ბრიტანელმა ჟურნალისტმა ჯულიო შტრაუსმა აღწერა. გამოფენა თბილისის ფოტოფესტივალის ფარგლებში იხსნება და მაგნუმის 70 წლის იუბილეს ეძღვნება. და ჩვენი მაყურებელი უკვე სიღრმისეულად არის გარკვეული ქალთა გლობალური ბიზნეს ფორუმის მიმდინარეობაზე, რომელიც საქართველოში წელს პირველად გაიმართა და რომელსაც ჩვენ აქტიურად ვაშუქებდით, ჩვენი გუნდის დახმარებით თქვენ, ჩვენმა მაყურებელმა ქალების ნარატივის პირდაპირ ეთერით, რომელიც სასტუმრო ბილდბორდიდან ფორუმის მიმდინარეობის პარალელურად გადიოდა, გაიცანით ის წარმატებული ქალბატონები, რომლებსაც სურთ ბიზნესი კიდევ მეტად განავითარონ და დაამყარონ კონტაქტები მსოფლიოს 16 ქვეყანაში და არა მხოლოდ. კიდევ ერთხელ გვაქვს საშუალება მოვისმინოთ ფორუმზე გამომსვლელთა კომენტარები და მათი გამოცდილება საერთაშორისო ასპარეზზე. თემაზე ნინი ლონგურაშვილი შემოგვიერთდება. ნინი, მოგესალმებით. მოგესალმებით, გვანცა. ფორუმი, რომელსაც ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი აქტიურად აშუქებდა საქმიან ქალთა გაერთიანების ორგანიზებით და საქართველოს ბანკის მხარდაჭერით გაიმართა. ფორუმში მონაწილეობას სამთავრობო და არასამთავრობო, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლები იღებდნენ. ფორუმმა ასევე უმასპინძლა დელეგატებს 17 სხვადასხვა ქვეყნიდან და ფორუმის მთავარი მიზანი საქმიანი ადამიანების წრის გაფართოება, მეწარმეების ხელშეწყობა, საერთაშორისო კონტაქტების დამყარება და გამოცდილების გაზიარება იყო. ასევე აღსანიშნავია, რომ ფორუმზე საინტერესო გამოცდილების შესახებ სწორედ საერთაშორისო ასპარეზზე წარმატებულმა 8 გამომსვლელმა ისაუბრა. ისეთ თემებზე, როგორიც არის ქართული სავაჭრო ბაზრის რესურსი და პოტენციალი, უახლესი სამეწარმეო ტენდენციები და ბიზნეს ეთიკა სხვადასხვა კულტურაში, ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერება და ქალის როლი, ისტორიული და უახლესი ტენდენციები ბიზნესში წარმატების მისაღწევად და როგორ გავუმკლავდეთ 21 საუკუნის გამოწვევებს ბიზნესში. ფორუმის მოდერატორი გიორგი ისაკაძე იყო, ასევე ფორუმს პარტნიორობა გაუწია Forbes Georgiam და ბიზნეს მედია საქართველომ. შესაბამისად, ჩვენი გუნდი ქალთა გლობალურ ბიზნეს შეკრებაზე აქტიურად ვიყავით ჩართულები, გარდა ადგილიდან პირდაპირ ეთერებისა, დღეისთვის სიუჟეტიც მოვამზადეთ, რომლის ნახვაც მაყურებელს უკვე შეუძლია. I love how many fabulous people from all over the globe are here to celebrate. მოხარული ვარ, რომ ამდენ ბიზნესმენ და ზოგადად საქმიან ქალს ხედავ ამ ფორუმზე და ასევე მიხარია, რომ ეს ქალები მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნიდან არიან წარმოდგენილები. უმნიშვნელოვანესია, რომ ეს ქალები არიან პროაქტიულები და მონდომებულები, რომ მათი ცხოვრება იყოს უფრო მეტად საქმიანი და წარმატებული. ასეთი მასშტაბური შეხვედრები ყოველთვის ინსპირაციაა თითოეული ჩვენგანისთვის, რომ ვაკეთოთ უფრო მეტი, არა მარტო ჩვენი თავისთვის, არამედ ზოგადად ქვეყნისთვის. ჩვენ ვართ ინდივიდუალურები, თუმცა საერთო ჯამში ყველას ერთი მიზანი გვაქვს, უკეთესი გავხადოთ სამყარო. საქმიან ქალთა გლობალური ბიზნეს ფორუმი საქართველოში პირველად გაიმართა. მიზანი კი მეწარმე ქალთა საქმიანობის ხელშეწყობა და მათი ქვეყნის ეკონომიკის ზრდაში შეტანილი წვლილის მნიშვნელობის პოპულარიზაცია იყო. ფორუმის მონაწილეებს საშუალება ჰქონდათ მოესმინათ მასტერკლასები უცხოელი ბიზნეს ექსპერტებისაგან და თავიანთი გამოცდილება გაეზიარებინათ სხვადასხვა ქვეყანაში მომუშავე საქმიანი ქალბატონებისათვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღევანდელ ფორუმს დავესწარი. იცით, თბილისში და ზოგადად საქართველოში პირველად ვარ და
ხიბლული ვარ თქვენი მასპინძლობით. დღეს მეწარმე ქალებს წარმატებისა და გამოცდილების შესახებ ვესაუბრეთ. ასევე შევაჯამეთ პროგრესი, რომელიც ზოგადად ბიზნესის ხელშეწყობის თვალსაზრისით განხორციელდა საქართველოში. მომავალში მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს კვლავ ვეწვიო თქვენს ქვეყანას. ჩვენი ერთ-ერთი ექსკლუზიური, ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე და მნიშვნელოვანი პროექტი არის ქალი მეწარმეობის განვითარება. ჩვენ შევქმნით სპეციალური სტარტაპ-სესხი პროდუქტი, ქალი სტარტაპერი, რომელიც ქალბატონებს საშუალებას აძლევს თავის ბიზნეს იდეები განავითაროთ. ფორუმზე თავიანთი გამოცდილების შესახებ ადგილობრივ და საერთაშორისო ასპარეზზე წარმატებულმა გამომცვლელებმა ისაუბრეს. ფორუმის მოდერატორი Forbes Georgia's მთავარი რედაქტორი და ბიზნეს მედია საქართველოს დამფუძნებელი გიორგი ისაკაძე იყო. გამომცვლელებს შორის კი იყვნენ ქეთევან ბოჭორიშვილი ანაკლია სიტის აღმასრულებელი დირექტორი, ნათია სირაბიძე მარდი ჰოლდინგის აღმასრულებელი დირექტორი, ასევე კრისტია ლანგენტი კალიფორნიიდან, ჩარლი დოუვი ბრიტანეთიდან, ვივიენ აფელგილი საფრანგეთიდან, მეგი სემპლი ბრიტანეთიდან, მაკო აბაშიძე ბრიტანეთიდან, სანე მოქტარი თურქეთიდან, სოფი იბოტსონი ბრიტანეთიდან და ჯესიკა ლემი ჩინეთიდან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალების როლი ბიზნეს სექტორში და ზოგადად გადაწყვეტილების მიმღებ საზოგადოებაში გაიზარდოს. ამისთვის კი ამგვარი გლობალური ფორუმები და გამოცდილების გაზიარება აუცილებელია. საქართველოში ქალების წარმომადგენლობა უნდა გაიზარდოს და ზოგადად პროგრესიც ძალიან მალე იქნება თვალსაჩინო. ასეთი ღონისძიებები რაც შეიძლება ხშირად უნდა ტარდებოდეს საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ საქართველო ჯერ კიდევ უცნობი მხარეა ბევრი ადამიანისთვის და ამ ქვეყნის პოტენციალი არ არის სათანადოდ ცნობილი მსოფლიოსთვის. გეოგრაფიულად სტრატეგიული ლოკაცია ძალიან საინტერესოს ხდის თქვენს ქვეყანას ნებისმიერი ბიზნეს საქმიანობისთვის. პირველად 6 წლის წინ ვიყავი საქართველოში და ახლა ვხედავ თუ რამდენად წინ წავიდა და განვითარდა ეს ქვეყანა. საქმიან ქალთა გაერთიანების ფორუმის მთავარი მიზანია საქმიანი ადამიანების წრის გაფართოება, მეწარმეების ხელშეწყობა, საერთაშორისო კონტაქტების დამყარება და გამოცდილების გაზიარება. 21 საუკუნის გამოწვევები ბიზნესში. ეს იყო გლობალური ბიზნეს ფორუმის მთავარი თემა, რომელსაც საქართველოს 15 და 16 სექტემბერს უმასპინძლა. დიდი მადლობა ნინი ლონგურაშვილს საინტერესო სიუჟეტისთვის. ბევრი ვისაუბრეთ გლობალურ ბიზნეს ფორუმზე, მრავალი გადაცემის ფარგლებში, მის სულის ჩამდგმელზეც ვისაუბრეთ და დაბადების დღეც მიულოცეთ ფორუმის მსვლელობისას, როდესაც ის აქტიურად იყო ჩართული საქმეში და სტუმრების გამასპინძლებაში, თუმცა იქვე დავიტოვეთ პირობას, სხვა შორის, რომ ქალების ნარატივის სტუდიაში მალევე ვიხილავდით. საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტი ეკატერინე მაისურაძე გემოვნებიანი ნარატივით. გვესალმება, მოგესალმებით ეკატერინე, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. პირობა შესრულდა, რაც მთავარია. თავისთავად, მოგესალმებით განცად, დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის, იმდენად აქტიური სამუშაო გზა განვლეთ ამ პერიოდში და რაც მთავარია, ახლა უკვე შედეგები უნდა მოვიკითხოთ, მე როგორც ვიცი პირველადი შეფასებით. შედეგები ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომელსაც ახლა გავამახვილებთ ყურადღებას. რა თქმა უნდა, გლობალური ბიზნეს ფორუმის შედგა, ეს უკვე არის შედეგი. შედეგი არის ის, რომ ეს დასრება იყო საკმაოდ მაღალი. უფრო მეტი ვიდრე ველოდით, ახლა გიცხათ, ვინაიდან ეს ტარდებოდა პირველად. ჩვენ ვიყავით ორგანიზატორები და ჩვენთვისაც პირველი იყო ამ მასშტაბის ღონისძიების ჩატარება და ვარ ძალიან კმაყოფილები. ვფიქრობ, რომ შედეგები კიდევ უფრო გამოიკვეთება ძალიან მალე. გამომდინარე იქიდან, რომ მე შევხვდი ჩვენ სტუმრებს არაფორმალურ გარემოში და დავსახეთ სამომავლო გეგმები. რა საინტერესო სამომავლო გეგმები დაისახეთ ჯერჯერობით არ ვამბობ. საინტერესოა და ამ ეტაპისთვის ამ შევიკავებ გაჟღერები. იქნებ მემორანდუმზე გავამახვილოთ მაშინ ყურადღება. მემორანდუმი დაიდო კატარის საქმიან ქალთა ასოციაციის პრეზიდენტსა და საქმიან ქალთა გაერთიანებას შორის, რაც მართლა საინტერესოა, დაგვირდნენ ძალიან ბევრ კარგ სიახლეს ქართველი ქალბატონებისთვის. ჩვენ ამ ყველაფერს უკვე ნელ-ნელა დაუბრუნდებით ჩვენ სამუშაო რიტმს დავალაგებთ და შემდეგ უკვე ჩვენი წევრებისთვის ყველასთვის იქნება ხელმისაწვდომი. თქვენი სამუშაო რიტმი არ ჩერდება ეკატერინე, როგორც ვატყობ, იმიტომ რომ ახლაც გარკვეული ნაბიჯები ითქმება სწორედ იმ შედეგების უკვე რეალიზებისთვის, რომელიც უკვე სამომავლო გეგმებშია და რომელსაც აუცილებლად გავამახვილებთ ასევე ქალების ნარატივში ყურადღებას. რამდენი ადამიანი ესწრებოდა ჯამში? 200-მდე ადამიანი ესწრებოდა, ყველა სტუმარი იყო, რა თქმა უნდა, თავისთავად განსაკუთრებული ჩვენთვის. მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ძალიან დიდი დაინტერესება გამოიჩინა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებში. მათ კი 6 ელჩი ესწრებოდა, მათ შორის ბრიტანეთის, იაპონიის, უნგრეთის, სასამართლოდან ჩამოვიდა ემირატების ელჩი. ჩვენთვის ეს იყო დიდი პატივი.
კი, ადგილზევე შევაფასე დასწრება ძალიან მაღალი და მნიშვნელოვანი. ძირითადი მესიჯები, რაც გაიგზავნა, შეგვიძლია უკვე შეფასების კუთხით გავაკეთოთ ფორუმზე. და რაც უკვე როგორც უკვე აღნიშნეთ, სამმავლო შედეგებსაც მოიტანს. რა იყო ძირითადი მესიჯი? ძირითადი მესიჯი, ზოგადად იყო ის, რომ ეს ფორუმი იქნება ყოველწლიურად და იგეგმება და უკვე თვითონვე მოითხოვეს. შემდეგ წელს აუცილებლად ჩამოვლენ თავი უფრო დიდი ჯგუფები სხვადასხვა ქვეყნებიდან პირობას გაძლევთ, რომ იქნება ბევრად უფრო მასშტაბური, იმიტომ რომ უკვე გვყავს პოტენციური დელეგატები 2018 წლისთვის. ანუ ტერიტორიაც დიდი დაგჭირდება. ნამდვილად. 200-ზე მეტი, გაცილებით მეტი დელეგატი ესტუმრება უკვე მომავალ ფორუმს. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს ბანკს, რომელიც იყო ჩვენი თანაორგანიზატორი. მათი თანადგომის გარეშე ჩვენ ალბათ გაგვიჭირდებოდა ამ ფორუმის ჩატარება და ბევრად რთული იქნებოდა და დიდი მადლობა ბატონ გიორგი ისაკაძეს. არაჩვეულებრივი მოდერატორი იყო, არაჩვეულებრივი მოდერატორი იყო. ეს არ არის მხოლოდ ჩემი შეფასება, ეს არის ყველა დამსწრე უცხოელი დელეგატის შეფასება. მე ყველა სტუმარს ფორუმიდან მკითხე, რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ფორუმების ჩატარება, ახლა თქვენ რომ არ გითხოთ. არ შეიძლება ასე სტუდიიდან ვერ გაგიშვებთ, რამდენად ეხმარება წარმატებაში ქალებს, აქტიურ ქალებს, სწორედ მსგავსი ფორუმების ჩატარება და რამდენად უნდა იყოს კიდევ უფრო გააქტიურებული. სწორედ ეს იყო მიზეზი, რომ დავგეგმე გლობალური ბიზნეს ფორუმი ჩამეტარებინა ჩემ ქვეყანაში. გამომდინარე იქიდან მე თვითონ ვარ 10-ზე მეტი ქვეყანაში საქმიან ქალთა ასოციაციების სავაჭრო პალატების წევრი, როგორც მე, ასევე ჩემი კომპანია საქმიან ქალთა გაერთიანება. და ხშირად მიწევს სხვადასხვა ქვეყნებში მოგზაურობა და ფორუმებზე, სამიტებზე დასწრება. ძალიან მინდოდა რომ ჩემ ქვეყანაშიც ეს ჩატარებული იყო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ხარ საქმიანი ადამიანი, როცა გჭირდება კონტაქტები. ეს კონტაქტები მოდის აი ამ ფორუმებიდან, ამ ურთიერთობებიდან. სხვაგვარად შეუძლებელია, რომ აბსოლუტურად გეთანხმებით. რამდენი ხანია რაც საქმიან ქალთა გაერთიანება არსებობს, მე ძალიან მაინტერესებს და რა პროექტებით იყავით აქამდე დაკავებული, ეს ასეთი მასშტაბური პირველად ჩატარდა საქართველოში კიდევ ერთხელ. საქმიან ქალთა გაერთიანება დავაარსე 2 წლის წინ, თუმცა ბიზნესში უკვე 12 წელია ვარ და აქამდე ყველაზე ესეთი გლობალური პროექტი იყო ეს ფორუმი. მანამდე ცოტა რაღაც დახმარებებს უწევდით ემზადებოდი და თავს სწავლობდი, რომ დავდიოდი და ვესწრებოდი, თავს სწავლობდი, როგორ უნდა გამეკეთებინე, როგორ უნდა ჩამეტარებინე, მართლაც მინდოდა, რომ რასაც გავაკეთებდი, ყოფილიყო მაღალი დონის. რაც მთავარია, შედეგი გვაქვს უკვე და სწორედ ის სრული შედეგი, რომელიც გამოძრავებდათ. მანამდე რა საქმიანობით იყავით დაკავებული, როგორც აღნიშნეთ, 12 წელია ბიზნესში ხართ. საგანმანათლებლო სფეროში ვიყავი კოლეჯის ხელმძღვანელი, შემდეგ უნივერსიტეტის რექტორი. მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ერთ დღეს ყველაფერი დავკარგე და მაგრამ არასოდეს არ დავცემული ვარ. დევიზია never give up. თქვენ დევიზს აუცილებლად გამოვიყენებთ, ეს იქნება სამოტივაციო დღევანდელი დღისა. ნამდვილად ყოველთვის გვხვდება სირთულეები და აუცილებლად უნდა გადავლახოთ და განვაგზავნოთ კიდევ უფრო აქტიური ნაბიჯებით სვლა ეკა და მეთანხმებით. ახლა უკვე რასაკეთებს ასოციაცია ამჟამად ამ ეტაპზე, ვიცი რომ სულ ახლახანს დამთავრდა ფორუმი, 15-ში ჩატარდა და 16-ში დასრულდა, რომ ორდღიანი იყო ფორუმი, როგორც ვიცით, თუმცა მაინც მიუხედავად ასეთი მცირე ხნის გასვლისა, შეიძლება ასე ითქვას, კვლავ საქმეში ხართ და არ ისვენებთ. რაზეა ორიენტირებული? დღეს ვაცილებთ ბოლოს სტუმრებს, ვიბრძანდებიან და უკვე ხვალიდან ვიწყებთ ამ ყველაფრის ჩვენ თვითონ შეჯამებას. ჯერ კიდევ სიმართლე გითხრათ, თქონცა ეიფორიაში ვართ და მართლა აღქმაც ისეთი მაქვს ჯერჯერობით. შედეგი ტკბობის პერიოდი უნდა იყოს დაახლოებით 1 კვირა და მაინც. კი ბატონო, აუცილებლად მოვიკითხავთ უკვე შედეგებს, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ. მე დარწმუნებული ვარ იმ საიდუმლოებსაც გავამხელთ ქალების ნარატივის სერიალში ექსკლუზიურად. ურმეს მადლობა მოგზაურობისთვის. მე იმედს ვიტოვებ, რომ კვლავ გვესტუმრებით და სხვადასხვა თემას ჩავშლით აუცილებლად. სხვადასხვა საინტერესო თემა გვაქვს განსახილველი. საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტი ეკატერინე მაისურაძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ურმესი მადლობა მას საინტერესო დიალოგისთვის და იმ შედეგისთვის, რომელიც დადო მრავალწლიანმა შრომამ, თქვათ ასე, და სწავლამ და შესწავლამ იმ
ინტეგრირებული სკრუპულოზური მნიშვნელოვანი მომენტებისა, რომელიც უკვე შედეგის მომტანია. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად. დაგვალოთ. რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. ტუნისის პრეზიდენტმა ბეჯი ქაიც ეს-სეფსიმ გააუქმა 1973 წელს მიღებული ბრძანება, რომელიც მუსლიმ ქალებს განსხვავებული რელიგიის მამაკაცებზე დაქორწინებას უკრძალავდა. აღსანიშნავია, რომ მამაკაცებს ყოველთვის ჰქონდათ ამის უფლება, რაც უფლებადამცველების აზრით უსამართლობა იყო. მათი მტკიცებულებით ეს დებულება ეწინააღმდეგებოდა ქვეყნის კონსტიტუციას, რომელიც მიუთითებს სქესთა შორის თანასწორობაზე. დოკუმენტში არსებობს მუხლი, რომელიც აცხადებს, რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება აირჩიოს საკუთარი მეუღლე. აქტივისტები დიდი ხნის მანძილზე აწარმოებდნენ კამპანიას 1973 წლის განკარგულების გაუქმების მიზნით. მიუხედავად იმისა, რომ არაბულ სამყაროში ტუნისი ქალთა უფლებების დაცვის კუთხით ლიდერად მიიჩნევა, სხვა შორის ქვეყანაში ქალთა მიმართ დისკრიმინაციისა და ძალადობის მაღალი სტატისტიკა მაინც არსებობს. შეგახსენებთ, რომ ტუნისის პარლამენტმა 2017 წლის ივლისში დაამტკიცა კანონპროექტი, რომელიც ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ არის მიმართული. 2018 წელს კი ის ძალაში შევა. ამერიკაში პოლიციამ LGBT სტუდენტი მოკლა, როგორც უკვე გადაცემის საწყისში აღვნიშნეთ. ამერიკაში ჯორჯიის შტატში სამართალდამცავებმა 21 წლის სტუდენტი ჯორჯიის ტექნიკური ინსტიტუტის LGBT თემის უფლებათა დამცველი ალიანსის პრეზიდენტი სკოტ შულცი მოკლეს. სამართალდამცავები ჯორჯიის ტექნიკური ინსტიტუტის კამპუსში ოპერატიული შეტყობინების მიღების შემდგომ მივიდნენ. შეტყობინების თანახმად კამპუსში ცეცხლსასროლი იარაღით და დანით შეიარაღებული პირი გადაადგილდებოდა. სამართალდამცავების მოთხოვნას დანებებას და დანის დაყრაზე შულცი არ დაემორჩილა და პოლიციელთა მიმართულებით გადაადგილება არ შეწყვიტა, რასაც ერთ-ერთი სამართალდამცავის მხრიდან გასროლა მოყვა, რომელიც ფატალური აღმოჩნდა. საავადმყოფოში გადაყვანიდან რამდენიმე საათში შულცი გარდაიცვალა. მოკლულის დედის განცხადებით პოლიციას ლეტალური ძალა არ უნდა ეხმარა, მით უმეტეს იმის შემდგომ, რაც გაირკვა, რომ შულცი ცეცხლსასროლი იარაღით არ იყო შეიარაღებული და მას მხოლოდ დანა ეჭირა ხელში. შულცის თანამებრძოლების განცხადებით ის უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში ალიანსის ყველაზე პროდუქტიული და ენერგიული აქტივისტი გახდათ. Apple's ოფიციალური მაღაზიებიდან წითელი ფერის iPhone 7 და iPhone 7 Plus-ი ამოიღეს. აღნიშნული სერია Apple-ისა და პროგრამა Red-ის 10 წლიან თანამშრომლობას მიეძღვნა. შეგახსენებთ, რომ 2006 წელს ის U2-ს ვოკალისტმა ბონომ დააარსა და შემოსული თანხები შიდსით, მალარიითა და ტუბერკულოზით დაავადებული ადამიანების საქველმოქმედო ფონდში ირიცხება. წითელი სმარტფონები გასული წლის მარტში გამოვიდა. სხვა ფერის იდენტური მოდელებისგან ის მხოლოდ კორპუსით ფერით განსხვავდებოდა. ბრენდი Polaroid, რომელიც 2000 წლიდან ციფრულმა ტექნოლოგიებმა არაერთხელ გააკოტრა და 2008 წლიდან წარმოება შეწყვიტა, ისევ დაბრუნდა ბაზარზე 9 წლის განმავლობაში. ენთუზიასტების არაერთი მცდელობა Polaroid-ის ქარხნის მიერ ახალი ბრენდის წარმოების თაობაზე კრახით სრულდებოდა. საბოლოოდ მათ ფსონი ისევ Polaroid-ზე გააკეთეს და პირველი гаджеტი One Step 2 წარმოადგენეს. ის მცირედით განსხვავდება ძველი Polaroid-ისგან მხოლოდ USB დამტენით და ფირის ინდიკატორით. მოწყობილობა $99 ღირს. ფირი $16. კომპანია აფირებს ძველი Polaroid-ებისთვისაც გამოუშვეს. Polaroid-ზე შეყვარებული უამრავი ადამიანი ვიცი შესაბამისად გაახარებთ ეს ინფორმაცია. უკანასკნელი რამდენიმე თვე ჯენიფერ ლოურენს საკმაოდ დატვირთული აქვს. მსახიობმა მონაწილეობა მიიღო ფილმებში დედა, ბნელი პენისი და წითელი ბეღურა. უახლოეს მომავალში კი X ადამიანების გადაღებებით დაიწყება, სადაც ლოურენსმა მონაწილეობა რამდენიმე დღის წინ დაადასტურა. ამის შემდეგ ლოურენსი კინოდან წასვლასაც გეგმავს. მსახიობმა თავად აღიარა, რომ შემოქმედებით ჩვეულებაში მინიმუმ 2 წლით წავა. უახლოეს მომავალში ახალი პროექტის აღებას აღარ ვაპირებ, ჯერ არ მიფიქრია რას გავაკეთებ, ალბათ ვიპოვე რამე საინტერესო საქმიანობას, თუმცა უახლოესი ნახევარი წელი უბრალოდ დავისვენებ, განაცხადა ვარსკვლავმა. და სტრიმინგის ეპოქაში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ток-შოუს ავტორი და წამყვანი ელენ დეჯენერესი YouTube ჩანელზე ექსკლუზიური კონტენტითა და ორიგინალური სერიების მიღმა 3 მილიონი სატელევიზიო მაყურებლისა 700 მილიონზე მეტ მნახველს ინტერნეტ სივრცეში იზიდავს. ახალი პლატფორმა ნიჭიერი ახალგაზრდებისთვის და სიახლე მომხმარებლებისთვის. დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. ამ ქვეყნიური ток-შოუები სამუდამოდ ვერ გაგრძელდება, თუმცა ციფრული სამყარო იძლევა იმის შესაძლებლობებს, რომ ნიჭიერ ადამიანებს ყოველთვის ჰქონდეთ პლატფორმა საკუთარი შესაძლებლობების რეალიზაციისათვის. სწორედ ამიტომ ელენ დეჯენერესმა სტრიმინგის ეპოქაში შექმნა ოფიციალური გვერდი, რომლის მაგალითსაც ახლა სხვა დიდი ვარსკვლავებიც მისდევენ. So long as we just keep swimming. ამბავი დაიწყო მაშინ, როცა ელენ დეჯენერესი ბარაკ ობამამ თავისუფლების მედლით დააჯილდოვა. ток-შოუს წამყვანმა კი საკუთარი მომავლის შესახებ გარკვეული მინიშნებებიც გააკეთა.
თეთრი სახლის დასავლეთ ფრთაში კოლეგა ლაურეატები, მათ შორის ბილ გეიტსი, დაიანა როსი და მაიკლ ჯორდანი შემოიგრიბა და მანიკვინ ჩელენჯში მონაწილეობა შესთავაზა. ეს ვირუსული ვიდეო ტრენდია, სადაც მონაწილეები საგანგებოდ დგამენ სცენებს, ხოლო როცა კამერა ირთვება, შეშდებიან. ვიდეოს შაშვებიდან რამდენიმე საათის შემდეგ ელენ თუბზე, ანუ დეჯენერასის პლატფორმაზე ექსკლუზიური კონტენტისა და ორიგინალური სერიებისათვის 30 წამიანი კლიპის სტრიმინგი დაიწყო, რომელიც ნიჭიერ ადამიანებს თავის დამკვიდრების საშუალებას აძლევდა. ელენს კი ფანებთან პირდაპირი კავშირის დამყარება შეეძლო. იდეამ გაამართლა. ვიდეოებს თვეში 700 მილიონი ნახვა აქვთ. მისი ქსელი კი, რომელიც ასევე მის სატელევიზიო შოუთ და YouTube-ის ოფიციალურ გვერდად იშლება, 59 წლის დეჯენერას სტრიმინგის ახალ ეკონომიკაში პიონერად აქცევს. თუმცა მიუხედავად ამისა, ტრადიციული მედია და სალიცენზიო კონტრაქტები ელენისთვის დღემდე შემოსავლების მნიშვნელოვან წყაროს წარმოადგენენ, რომელიც 90%-ია მისი ჯამური 77 მილიონიანი შემოსავლიდან. ელენ დეჯენერესი ძალიან მოგწონს, მისი შოუც ძალიან მოგწონს, ვაფასებთ ცხადია. დიდი მადლობა მარიამ ადამიანის საინტერესო სიუჟეტისთვის და აზრების ანალიზი. მნიშვნელოვანის გამოძიება ადამიანის ფსიქოლოგიაში. მეცნიერება, ფსიქოლოგია, რომელზეც ბევრი მნიშვნელოვანი რამ დგას კომუნიკაციის უნარიდან დაწყებული სხვა მრავალით დამთავრებული დამეთანხმებით. ინტერდისციპლინური განათლება და საქმის სიყვარული პროფესიონალის სამუშაო არეალში, რომელიც დღეს ქალების ნარატივის სტუმარია. ბევრ საინტერესო საკითხზე თესეუს ფსიქოლოგიისა და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანს პროფესორს თამარ გოგოშიძეს ვესაუბრებით. უღმესი მადლობა ქალბატონო თამარ მობრძანებისთვის. თქვენი დიდი თაყვანისმცემელი ვარ პირდაპირ ეთერში ვაცხადებ. ძალიან რთულია ამ მომენტის ხელიდან გაშვება, სულ რაღაც 10 წუთი გვაქვს სასაუბროთ, მაგრამ მაქსიმალურად გამოვიყენებ. რამდენად კომფორტულად ხართ ჩვენ სტუდიაში? ძალიან კარგად, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორი ენერგეტიკა სუფევს ჩვენთან სტუდიაში? შვენიერი. ეს არის მთავარი. ნეიროფსიქოლოგია. როგორც დარგი, ქალბატონო თამარ, განვიხილოთ რას გულისხმობს? და რატომ ეს პროფესია თქვენ შემთხვევაში, როგორც ვიცი, ადრეული ასაკიდან აკვირდებოდით ადამიანების ქცევას და გაინტერესებდათ კომუნიკაციის ხელოვნება. სხვათა შორის არასოდეს არ მეფიქრია ფსიქოლოგობა. ლინგვისტობა მინდოდა და უბრალოდ იმ წელს არ იყო მიღება იმ ლინგვისტობა მინდოდა და მაინტერესებდა. და სრულად შემთხვევით მოხდა ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე. ასევე სრულად შემთხვევით მოხდა ნეიროფსიქოლოგიის მიმართულებაზე. უბრალოდ მაინტერესებდა ტვინი და ფსიქიკის ურთიერთობა. ესე ჩემთვის. და მე გამოჩნდა საშუალება მოსკოვში, ლომონოსოვის უნივერსიტეტში. იქაც სრულად შემთხვევით მოხდი. როგორ მოხდა ეს? მოგვიყევით საინტერესო ისტორია იქნება. ჩემი კურსელი თემურ ბჟალავა, იოსებ ბჟალავას ვაჟი, ცნობილი ექიმის და ფსიქოლოგის, მან მითხრა, რომ აი საშუალება არისო მოსკოვში წასვლისო და თუ გინდა უწავდითო და ორი ადამიანი წავედით, ესე. სპონტანურად. და მე აღმოჩნდა, რომ ძალიან რთული ყოფილა გადასვლა იმ უნივერსიტეტში. ჩვენ როგორ მოხვდით, ჩვენთანაც არ ვიცით და მე უკვე დავინტერესდი ამ სფეროთ, ეს ახალგაზრდა სფეროა. და რამდენად ვიწროა ეს სპეციალობა? ვიწრო არა, ნეირომეცნიერებებში შედის ნეიროფსიქოლოგია, ფსიქოლოგიის დარგია პრინციპში, მაგრამ იმის გამო, რომ შეისწავლის ტვინის და ფსიქიკის ურთიერთობას, ანუ დაზიანებული და ნორმალური ტვინის ფუნქციონირების დროს ჩვენი ფსიქიკა და ჩვენი ფუნქციები, ჩვენი ემოციები, აზროვნება როგორ მოქმედებს, ამიტომ ინტერდისციპლინურია. ნევროლოგიის, ფსიქიატრიის და ფსიქოლოგიის გადაკვეთაზეა რეალურად და არ არის ადვილი ამიტომ. საკმაოდ რთული დარგია. ნამდვილად. და აი განწყობის სწრაფცვლილებას მოითხოვს ფიზიკიდან ფსიქიკაზე და ფსიქიკიდან ფიზიკაზე. ძალიან რთული და შრომატევადი საქმიანობა ადამიანებზე დაკვირვებას დღესაც აგრძელებთ. ბუნებრივია ფსიქოლოგიური პორტრეტის შექმნა საინტერესოა კაპიტან თამარ, რამდენად სწრაფად შეგიძლიათ და რამდენად დამღლელია ადამიანების ფსიქოლოგიური მდგომარეობის შესწავლა. მე ჩემი გადმოსახედიდან ძალიან რთულია და შეიძლება განტვირთვის დროსაც სწორედ ეს პროფესია ჩაირთოს. როდის ახერხებთ განტვირთვას? იცით რა, როცა ახალგაზრდა ხარ, მაშინ ესეთი უფრო უკომპრომისო ხარ და რაღაცებს ვერ პატიობ ადამიანებს და ეს ემოცია და აზრი რაღაცა ისეა ერთმანეთსაგან განუყოფელია. გამოცდილებასთან ერთად მე უკვე ახერხებ, რომ რაღაცნაირად მოახერხო დისტანცირება. ეს ჩვენი პროფესიის ნაწილია, პრაქტიკული პროფესიის ნაწილია, რომ შენ არ შეხვიდე ესე ადამიანში, შენ შეგიძლია თანაუგრძნო, იზრუნო, მაგრამ
არ ესე რაღაცნაირად არ მოახლოს. ხო, ეს ხო საკუთარ ემოციაზე არ მოქმედებს. ხო, სპეციალური ვარჯიში ამისთვის, რომ არ მოხდეს ეს. ეს ვარჯიში ჩვენს გვჭირდება, არა პროფესიონალებს. არა, ყველას გვჭირდება ეს ვარჯიში და ყველაზე მთავარი მაინც ისეთია, რომ ჩვენ ვიღებთ ადამიანებს ისეთს როგორებიც არიან, ჩვენ ვცდილობთ ეს გავაკეთოთ. თუმცა ყოველთვის არ გამომდის, იმიტომ რომ ჩვენს პროფესიონალებს ჩვენი რაღაცა უპირატესობები და ჩვენი გემოვნება გვაქვს და ეს ძალიან რთულია რომ დაევიწყო როცა კლიენტთან მუშაობ. ამის კონტროლი ძალიან რთულია, კი ბატონო, არ ვიცი რაზეა დაფუძნებული, სულიერ სიმტკიცეზე თუ სხვა ცოდნაზე. გამოცდილება, ყველაფერი არის გამოცდილება საბოლოო ჯამში და კიდევ ერთი რამ, რომ ჩვენი პროფესია ისეთია, რომ თუ არ გიყვარს ვერ გაძლებ. ვერ გაძლებ, აი მე მახსოვს ჩემი თავი რაღაცა ტიპის სერვისში საათს უყურებდი ხოლმე. საათს უყურებდი, როდის გავიდოდა დრო. ეს არის ძალიან მძიმე. ჩვენ ისე ვმუშაობთ, რომ დრო ისე გარბის, რომ ვერც ხვდებით ხოლმე, რომ ვირა მალე გავიდა. როდის გაჩნდა სიყვარული კოპტონ თამარ სწორედ პროფესიის მიმართ? იცით რა, პირველად როცა კლინიკაში მოვხვდი, ყველაზე ძიმე გამოცდილება მივიღე სულ პირველად მე მახსოვს მე-5 კურსზე ვიყავი და ჩემმა მასწავლებელმა მითხრა რომ ბავშვები არიანო ოთახში პრობლემური და არ მოვიდაო ფსიქოლოგიო და შენო შედიო და არ გამაფრთხილა ვისთან შეიძლებოდა რომ მომხდარიყავი და რო გითხრათ რომ ეხა ბავშვებზე მზედამთვარე ამოვდიო და ძალიან მოგატყუებთ ძალიან სასაცილოა ხოლმე ბავშვ ფსიქოლოგს რომ მიწოდებენ ბავშვებზე დღეს აუცილებლად ვისაუბრებთ მიწოდებენ და მთელი მომენტი ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ეს ბავშვები არასოდეს არ ყოფილა ჩემი ცხოვრების არც მიზანი და საერთოდ არც მიფიქრია რომ ბავშვთან საერთოდ რამე საქმე მექნებოდა ხო თუმცა გამოვიდა ისე რომ ყველას ბავშვზე ზრუნვა გიწევთ ესე გამოვიდა და მოვხვდი ამ ოთახში და არ გამაფრთხილეს სად მოვხვდი ეს იყო ძალიან მძიმე ცერებრული დამბლის მქონე ბავშვები ესეთები არც მინახავს მე ძალიან მძიმე და შემეშინდა. ჩემი პირველი რეაქცია იყო, რომ გამივარდა ხელიდან ეს რაც მეჭირა ხელში. და ამ ბავშვებმა მე არ მიმიღეს. მათ იგრძნეს, რომ მე შემეშინდა, რომ მე არ მომეწონა და მოკლედ ჩამეშალა ის ჩემი პირველი გამოცდილება და ეს იყო საკმაოდ მწარე გამოცდილება ჩემთვის და იმის მერე მეშინოდა. ვერ შევდიოდი აი ეს. თუმცა ეს ბარიერი გადალახეთ. ეს არის ძლიერი ქალის და საქმიანი ადამიანის. შეიძლება, არ ვიცი როგორ გამოვიდა ეს ფაქტია, რომ მე მოზრდილებთან მუშაობდი. ძირითადად ჩვენი საქმიანობა ნეიროფსიქოლოგი, ესეც იყო ყოველთვის კლინიკური ნეიროფსიქოლოგი, არის მოზრდილების ფსიქოლოგია, მოზრდილი ადამიანების, ვისაც აქვს გადატანილი სისხლის მოქცევის მოშლა, ინსულტი, ქალატვინის ტრავმა. არავინ არ იცის, რომ მე და ჩემი გუნდი ზოგადად მოზრდილების სპეციალისტები ვართ. ყველა გვიცნობს როგორც ბავშვების სპეციალისტებს. არა და ჩვენ ძალიან ბევრი რაღაცას გაკეთება მოზრდილებისთვის შეგვიძლია. დავუშვათ იგივე ქალატვინის ტრავმის მერე, ხანში შესული, უკვე ხანში რო შედის ადამიანი 40-50 წლის მერე უკვე ყველა ჩივის ხო რომ მეხსიერება არ მივარგა, ყურადღება ცუდი მაქვს. ჩვენ ძალიან კარგად შეგვიძლია ასეთ ადამიანებს დავეხმაროთ. აი ჩვენი სტრესის პირობებში როგორ შეიძლება რომ გაიუმჯობესო დავუშვათ. თქვენი პაციენტების სიმრავლე აურაცხელია, კაპტონ თამარ. მარტივად თქვენთან კონსულტაცია არ მიიღწევა. შეიძლება ითქვას. ეს იმიტომ კი არა რომ აურაცხელია პაციენტების რაოდენობა, მე არა მაქვს სამწუხაროდ ამდენი დრო უნივერსიტეტში ამ საქმიანობას ჩემსას გარდა იმისა რომ უბრალოდ პროფესორის ასე ვთქვათ აი ამ მენეჯმენტის საქმიანობა ძალიან დიდი დრო მეაქვს. ამიტომ ეს დააკლდათ იმ ადამიანებს, ვისაც შეიძლება ვჭირდები და ამიტომ გამოვიყენებ ახლა დროს. როგორია ჩემი ფსიქოლოგიური პორტრეტი? პირდაპირ ესე მარტივად არ შემიძლია. ესე მარტივად რომ შეიძლებაოდეს. ახლა ის ბალანსია სწორედ ჩართული, რომელზეც ვსაუბრობდით. ერთი შემიძლია ვთქვა პირველ პირში, რომ ძალიან სიამოვნებს თქვენთან ურთიერთობა და ძალიან კომფორტულია. ასევე ძალიან მახარებს ეს იმის მანიშნებელია, რომ კვლავ გვესტუმრებით ქალების ნარატივის სერიალში. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი თემა გვაქვს განსახილველი. შესაბამისად, დღეს დრო ამისთვის არ გვეყოფა, მაგრამ ჩვენ ბავშვები ვახსენეთ. სასწავლო წელი დაიწყო და მშობლებს გვჭირდება უაღრესად კომპეტენტური პროფესიონალი ადამიანის კაპტონ თამარის რჩევა. როდის არის ბავშვი
ბავშვი მზად სკოლისთვის პირველ რიგში როგორ უნდა მოიცეს მშობელი იმისთვის რომ ბავშვმა არ დაკარგოს ინტერესი სწავლის მიმართ ნებისმიერ ასაკში უკვე სკოლის პერიოდში და იყოს მობილიზებული სწავლაზე. ეს არის მნიშვნელოვანი რჩევა. როგორი აქ მასწავლებლის როლის პრინციპში? მე სამწუხაროდ არა მაქვს ესეთი საყოველთაოდ გავრცელებული აზრი იმის შესახებ, რომ ბავშვმა უნდა ძალიან ბევრი მეცადინოს. დიახ, ძალიან საინტერესოა. არა ვარ მომხრე ბავშვების ტანჯვაწამების. არა ვარ, იმიტომ რომ ვიცი ზუსტად, რომ ჩვენი ტვინი ტანჯვაწამებით ვერ სწავლობს. იმას სიამოვნება ჭირდება, სიამოვნების ფონზე უფრო კარგად სწავლობ. შესაბამისად, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ სწავლა არ გახდეს საშინელება და როცა პირველი კლასის მოსწავლეზე გეუბნებია, რომ არის არმაცი, ეს არის აბსურდი. შეუძლებელია პირველ კლასელის არმაცი იყოს. იმას უკვე გული აცრუებული აქვს სწავლაზე, ბევრი მიზეზის გამო. 6 წლის ბავშვი არის დაახლოებით, სხვათა შორის ეს ძალიან ინდივიდუალურია. 6 წლის არის 6 წელი ის წელია, როდესაც ყველა უნარი ბავშვს აქვს მომწიფებული იმისთვის, რომ მითითებები შეასრულოს. სკოლა ხომ ეგ არის. შენ უნდა გააკეთო ის, რაც არ გინდა. არ მოგწონს. შენ იძულებული ხარ ეს გააკეთო. 5 წლის ბავშვს ეს არ აქვს. რაც არ უნდა გენიოსი იყოს 5 წლის ბავშვი, შენ ვერ აიძულებ ასეთ ბავშვს, რომ ის გააკეთოს, რაც მას არ უნდა. შესაბამისად, ზოგიერთი 6 წლის ბავშვიც არ არის ხოლმე მზად სკოლისთვის და არც ეს არ არის დიდი ტრაგედია. მშობლებს ეჩქარებათ რატომღაც, ჩვენ ხო სულ გეჩქარება ყველგან. და ეს ცხოვრება, ეგზისტენცია, ყოფიერებით არავინ არ ვტკბებით. სულ სადღაც გვეჩქარება, სულ რაღაცის მოსწრება გვინდა და ბავშვების ხარჯზეც გვინდა ამის მოსწრება. მე მესმის მშობლების ძალიან ადვილია ხა ჩემთვის ამის თქმა, ბავშვები რო არ მყავს, მაგრამ მშობელმა თვითონაც ხო სიამოვნება უნდა იქცნოს და თუ ისიც დაიტანჯა და ეს ბავშვის დაიტანჯა. ეს არის ხშირი ქალბატონი. ეს არის ძალიან ხშირი. შედეგი ჩვენ გვაქვს რომ მე ბავშვს არაფერი აღარ უნდა. აი 12 წლის ასაკის მშობელი გეუბნება რომ არაფერი ინტერესი არ აქვს ჩემ შვილს. ეს იმიტომ რომ უკვე მობეზრებული აქვს ეს ერთი და იგივე უნდა ისწავლო, უნდა გააკეთო. ჩვენ არ ვქამნით იმ სიტუაციას, რომ შენ თვითონ გინდოდეს ამის გაკეთება. გაკვეთილი უნდა იყოს საინტერესო, სიტუაცია უნდა იყოს მიმზიდველი. თვითონ ისწავლის და თვითონ წაიკითხოს. ახლა მე ძალიან მიყვარს კითხვა, მაგრამ ჩემთვის რომ ვიღაცას ეძახა, მე რო სკოლაში ვსწავლობდი, რომ 10 წიგნი უნდა წაიკითხო, აუცილებლად არ დადეგებზე მე ამას არ გავაკეთებდი. და როდესაც ბავშვებს ავალებენ არ დადეგებზე ამდენ რაღაცას. ჩემთვის ეს არის აბსოლუტურად გეთანხმები. მიუღებელი, იმიტომ რომ ბავშვი თვითონ უნდა სიამოვნებდეს ეს და თავის პასუხისმგებლობა უნდა ჰქონდეს. ჩვენ არ ვაჩვევთ ბავშვებს პასუხისმგებლობა სამწუხაროდ. და შედეგი მე სახეზეა, როცა ისდებიან უპასუხისმგებლო ბავშვები. შევქმნათ გარემო ბავშვებისთვის და შედეგსაც აუცილებლად მე. იცით რაშია საქმე, რომ ბავშვები აფრიშუაში არ არიან აქ. საქმე მშობლებთან აქვს ჩვენ. და აი ხა ამ ბოლო პერიოდში სულ ვფიქრობ ამაზე, როგორ შეიძლება მშობლების დახმარება, იმიტომ რომ მშობლები ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან. იყო მშობელი არის გმირობის ტოლფაზე, მე ვფიქრობ. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ხა ჩვენ უნდა გადავერთოთ ბავშვებიდან მშობლებზე. ეს პირველ რიგში. შემდეგ ყველაფერი გავარდებით. კარგად როცა არის მშობელი, ბავშვიც არის კარგად. გალდან თამარ, რა არის თქვენი განტვირთის საგანი, სწორედ ასეთ მძიმე სამუშაო გრაფიკში? მაგალითად ხელოვნება. მუსიკა არ მიყვარს, პირდაპირ გეტყვით. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ძმა არის მუსიკოსი და ბავშვობიდანვე მუსიკას იძულების წესით ვუსმენდი. აქაც იძულება ჩაიგდო. არ მიყვარს მუსიკა, მართალი გითხრათ. მიყვარს კითხვა. ძალიან. ხატრობა? ხატრობა მიყვარს ძალიან. თავად თუ გიცდიათ ხატრობა? კი, კარგად ხატავდი. ბავშვობაში. არ ვიცი როგორ გიგრძენი ეს მე, მაგრამ ბავშვობაში ხატავდი კარგად და ეხლაც ხანდახან ესე უბრალოდ ფანქრით. შეიძლება გამოფენას დავილოდოთ? არა, გამოფენას არა. მე მინდა ქალების ნარატივის არეალში დაიბადოს, სწორედ ეს აზრი. არა, ეგეთი ნიჭი არა მაქვს სამწუხაროდ. არა, შესაძლებელია ესეც მოხდეს კი. თუმცა ჩვენ ამ ამბამდე კიდევ ბევრს მოვიკითხავთ, ძალიან ბევრი საინტერესო გვაქვს განსახილველი. მეცნიერება ნუ ვითარდება დღითი დღე, ცხადია დამეთანხმებით გაგონთ თამარ. რა არის თქვენი მორიგი ინტერესის სფერო და კვლევის საგანი დავარქვათ ასე? ხატრობიდან უკვე მეცნიერებამდე. იცით რა? მართალია ეს ბავშვები შემთხვევით გაჩნდნენ ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ ბავშვებზე დაკვირვებამ და ზოგადად მათგან წამოსულმა ენერგიამ, აი რა უცნაურია,
დაღლილი ხარ მთელი დღის განმავლობაში ამდენი კლიენტი მიიღე, აქეთ სტუდენტები, იქით უნივერსიტეტი, ამდენი რამე და აი თავი აღარა გაქვს, თავი გტკივა, წნევა აწეული გაქვს და უცბად შემოდის პატარა საყვარელი არსება. და ყველაფერი გავიწყდება, რაც ყველაზე საინტერესოა. ანუ ეს არის ისეთი ენდორფინი და ისეთი მორფინი ჩემი ტვინისთვის საბოლოო ჯამში, რომ მე დაღლასაც არ გრძნობ და ბავშვებმა მასწავლეს ის, რომ განსაკუთრებით აუტისტურ სპექტრის მქონე ბავშვებმა ემოციურ რეგულაციას და ემოციურ სფეროს ზოგადად ფსიქოლოგიაში ცოტა დრო ეთმობოდა ყოველთვის, იმიტომ რომ ძნელი შესასწავლია და ამ ბავშვებმა მასწავლეს, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი თურმე ჩვენ ცხოვრებაში, მე არ ვიცოდი. და ამის გაზრდა, ამის აღზრდა ემოციური რეგულაციის ჯანმრთელ ბავშვებშიც და იმ ბავშვებში, ვისაც აქვს პრობლემა, არის თურმე ყველაზე მთავარი ჩვენი ინტელექტის განვითარებისთვისაც და აი ხა ამითი ვარ დაკავებული. ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სფერო გახდა უკვე აი ემოციური რეგულაციის შესწავლა, მისი გავლენა დაუშვათ შემეცნებით უნარებზე, მშობლებს რა როლი აქვთ ამ ემოციური რეგულაციის სწავლებაში, იმიტომ რომ მშობლები თვითონ არიან ძალიან მძიმე მდგომარეობაში, მე ვფიქრობ, მუდმივი სტრესის, ვიღაცას დეპრესია აქვს და შენ ვერ მიცემ ასეთ მდგომარეობაში ბავშვს აი მხარდაჭერას, რაც მის დეპრესია არის მალულიც და ფარულიც. შეიძლება ესე არ გამოიხატებოდეს. ამიტომ ეხლა ამჯერად ეს არის ჩემი შესწავლის საგანი და ძალიან მაინტერესებს ეს სფერო. და ისე ზოგადად მაინტერესებს მაგალითად უკვე მე თვითონაც ხანში შევდივარ და შესაბამისად უკვე ხანში შესული ადამიანების უნარების დაქვეითებას რა შეიძლება ეშველოს და როგორ შეიძლება ამას ხელი შევუშალოთ, იმიტომ რომ თამსოფლოში ეს დემენციების რიცხვი იზრდება და მათ შორის ჩვენთანაც და ამიტომ ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხზე გვაქვს კიდევ სასაუბრო. ქალბატონი თამარ, პირობა უნდა დავიტოვო, რომ კვლავ გვესტუმრებით. უღმეს მადლობა იმ ბალანსისთვის და ემოციური სიმშვიდისთვის, რომელიც გვაჩუქეთ 10 წუთის განმავლობაში. მე ამას ვგრძნობ. მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. თამარ გოგოშიძე, არაჩვეულებრივი ქალბატონი, რესპონდენტი, რომელსაც კვლავ ველოდებით ქალების ნარატივში, წესოს ფსიქოლოგიისა და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანი, პროფესორი სტუმრობდა გადაცემას. ჩვენი ნარატივიც სწორედ ასეთი გახდათ სამშაბათი, აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს ტრადიციულ დროს 11 საათზე, თუმცა უკვე განსხვავებული ლოკაციიდან ხვალ, რომელსაც ჯერჯერობით არ დავაანონსებ დავტოვებ სიურპრიზად. წარმატებულ და საინტერესო სამშაბათს გისურვებთ ბედნიერად.